და ბათუმში საპროტესტო აქციებს პოლიცია გაძლიერებული შემადგენლობით წინააღმდეგობას უწევს. ბათუმში მთავრობის სახლის წინ სამართალდამცველებმა აქციის მონაწილეებს ბუშტები დღესაც დაუხეთქეს და დააკავეს. თორნიკე რიჟვაძე მონა ამ სახელწოდების ბუშტებით დღეს პოლიტიკური ლიდერები და სამოქალაქო აქტივისტები თბილისში პარლამენტის შენობის წინ შეიკრიბნენ და ბათუმში დაკავებულებს მხარდაჭერა გამოუცხადეს. გაყალბებული არჩევნების გამო ბათუმში უწყვეტი აქციის მსგავსად კარვებია გაშლილი თბილისშიც. ცოტა ხნის წინ პარლამენტის შენობის უკან ხმაური იყო. იმის გამო რომ პოლიციამ აქტივისტებს არ მისცა საშუალება კარავში ხის პალეტები შეეტანათ. სამართალდამცველები თბილისში ხეს ბათუმში ბუშტებს ებრძვიან. ჩვენი კორესპონდენტი გუგა დვალიშვილია ამ წუთებში კარავთან გვერდება ეს პირდაპირ ეთერში. გუგა, რა ხდება ამ წუთებში პროტესტის ეპიცენტრში? ელისო, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ამ წუთებში სიმშვიდე არის. აქ ისევ რჩებიან სამოქალაქო აქტივისტები და აქციის მონაწილეები. სიტუაცია კი მაშინ დაიძაბა, როდესაც სამოქალაქო აქტივისტებს სურდათ აქციის მონაწილეებისთვის მოეტანათ ეგრეთ წოდებული ხის პალეტები, თუმცა საბატონო პოლიციის თანამშრომლებმა მათ ამის საშუალება არ მისცეს და მიზეზად დაუსახელეს, რომ ხის მასალა შეიცავდა საფრთხეს ადამიანის სიცოცხლისთვის, ვინაიდან ის მარტივად აალებადი არის. სწორედ ამის შემდეგ დაიძაბა სიტუაცია აქციის მონაწილეებსა და სამოქალაქო აქტივისტებსა და ასევე საბატონო პოლიციის შორის და ისინი ცდილობდნენ მაინც შემოეტანათ ხის პალეტები, რომ მოეთავსებინათ აქციის მონაწილეებს ამ ხის პალეტებზე ლეიბები. თუმცა სამოქალაქო აქტივისტებმა მაინც შეძლეს ერთი ხის პალეტის შემოტანა და კარავში შეტანა. არა, ჩემი საკუთრება ხელი გაუშვა. ჩემი საკუთრება ხელი გაუშვა. არა, ვერ არა, გავიგე. განმიმარტე რის საფუძველზე და გავიგე. არა, რა უსაფრთხოა, ხალხი პატონს მას. კალაძე როზის ხოლმე იქ და თამაშებს ესწრება და კობახიძე მაშინ რატო არ იცავთ ამოფლებას? რატო გამაგებინეთ? მაგაცთან არ შეგიძლია? ეს ახალგაზრდებმა გადაწყვიტეს, რომ თავიანთი გათბობის საშუალება შემოეტანა და რა დღეში ჩავარდნენ. 100 კაცი მოვარდა და დაამტვრიეს ხელები ადამიანებს, რომლებსაც არანაირი ცუდი განზრახვა არ ქონია და ამას დავამტკიცებთ, რომ არაფერი ცუდი არ მოხდება. უბრალოდ დავდებთ, რომ ადამიანებმა მოახერხონ თბილად ღამის გათევა. უბრალოდ შევედი კარავთან, წყლის დასალევად მივდიოდი და ჩემთვის ვიდექი მომკიდა ხელი და გადმომაგდო. რასაც მოყვა ეს ყველაფერი შემდეგ. მიზეზი არის საერთოდ აბსურდული, ელაპარაკნენ იურისტები, კონსტიტუციონალისტები და უბრალოდ ეუბნებიან, რომ არ შეგატანინებდა მორჩა. ვერც ერთი განმარტება, ვერც ერთი ლეგიტიმური მიზეზი მათ ვერ ახსენს, რატო ერევიან ჩვენს კონსტიტუციურ უფლებაში. პარლამენტთან დაძაბულობას კი წინ უძღოდა აქცია პერფორმანსი, რომელიც ელენე ხოშტარიამ და სამოქალაქო აქტივისტებმა პარლამენტის წინ მიმდებარე ტერიტორიაზე მოაწყვეს. კერძოდ კი მათ მოიტანეს ბუშტები, წარწერით თორნიკე რიჟვაძე მონა. სწორედ ეს იყო სოლიდარობის აქცია დღეს ბათუმში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, სადაც დროსაც ბათუმში აქტივისტები დააკავეს და ბუშტები დაუხეთქეს. სწორედ ამის შემდეგ, როგორც გვეკითხარით, აქტივისტებმა და ელენე ხოშტარია მოვიდა პარლამენტის წინ წარწერით ბუშტებზე თორნიკე რიჟვაძე მონა და ეს ბუშტები ჰაერში აუშვეს. სოლიდარობა ბათუმის აქციას და მე იმ აბსურდის აღნიშვნა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, რომ პოლიციელები სრული სერიოზულობით დაძდევენ ბათუმში ბუშტებს, ხეთქავენ ბუშტებს როგორც რაღაცა დანაშაულს, არ ვიცი, კრიმინალურ, არ ვიცი, წარმოუდგენელი, ანუ რო უყურებდი, უბრალოდ დაუჯერებელი იყო და არ ვიცი, ახაც საინტერესო იყო პოლიციისთვის, რამდენად კრიმინალურად მძიმე არის ბუშტის ჭერა და ჯერჯერობით რეაქცია არ აქვს. ეთყობა ქალაქების მიხედვით აქვს ინსტრუქცია, სად რა არის საშიში. აქ შეშაზე არის დაახლოებით ისეთი რეაქცია, როგორც ბათუმში ბუშტზე. პერმანენტული აქციები თბილისსა და ბათუმში უკვე რამდენიმე დღე არის გრძელდება და ორივე ქალაქში, ბათუმსა და თბილისში გაშლილი არის კარვები და აქ არიან შეკრებილები აქციის მონაწილეები და ითხოვენ სამ მოთხოვნას, ეს არის ადამდელი არჩევნები, დისკრიმინაციული კარანტინი და ასევე ცესკოს შედეგების გაყალბების აღიარებას.
დაპირება აჭარის მთავრობის სახლთან დღეს მას შემდეგ დაიწყო, როდესაც უწყვეტი აქციის მონაწილეებმა განათების ბოძზე ჰელიუმის ბუშტების დამაგრება სცადეს. ამ ბუშტებზე დატანილი წარწერით ისინი ცდილობდნენ, რომ თორნიკე რიჟვაძისთვის ხმა მიეწვდინათ და შეხვედრა ეთხოვათ. თუმცა ბუშტების ადმინისტრაციულ შენობაზე დამაგრების საშუალება აქციის მონაწილეებს პოლიციამ არ მისცა. ხელისუფლება, რომელსაც ეშინია ბუშტის, მას ეშინია საკუთარი თავის და საკუთარი თავის ეშინიათ, იმიტომ რომ სარკეში ხშირად არ იყურებიან. ეს არის ჰელიუმის ბუშტების აქცია, პასუხი მეორე დღეს თორნიკე რიჟვაძეს, რომელმაც გუშინ აფექტურ მდგომარეობაში მოითხოვა იმ აქტივისტების დაკავება, რომლებმაც ჰელიუმის ბუშტები გაუშვეს მთავრობის სახლთან, მოწოდებებით და სლოგანებით. დღეს არის ნერვების ომი, რომელსაც იგებს ქართული საზოგადოება და ოპოზიცია. ვითარება აჭარის მთავრობის სახლთან დღეს რამდენჯერმე დაიწყება. შედეგად კი პოლიციამ ოპოზიციის ორი წევრი დააკავა. რევაზ ხარაძე და ირაკლი ჩხვირკვია ადგილიდან ბათუმის პოლიციის შენობაში გადაიყვანეს. ოპოზიცია ამბობს, რომ მშვიდობიანი მომიტინგეები პოლიციამ ბუშტების გამო დააკავა. თუმცა ბათუმის პოლიციის უფროს ამაზე სხვა ვერსია აქვს. ბუშტის გამო მე უნდა მსხვენოდ, ეს ყოდი შენ უნდა მსხვენოდ. როგორი ქცევი? შენ აი ამის უნდა ხსენო. შენ სულ პატივს მე ვცემ. კრიმინალები რო არ დაგაშთით, თავზე მაგისთვის გავარ რა. სად არის თქვენი პოლიციელი ჭკონია, ჩხვირკია, რატო დააკავ? ხუჩაზე მდგომი კაცი რატო დააკავა საერთოდ მითხარ? დაკადრებში აგერმა კაცი ჩამოგლიჯა ორ. ვის ჩამოგლიჯა? ნიღაბი მოდი გაჩვენ. ბუშტების პერფორმანსის შემდგომ უწყვეტი აქციის მონაწილეებმა კიდევ ერთი მშვიდობიანი პერფორმანსი დაგეგმეს. ახალგაზრდება აჭარის მთავრობის სახლთან თორნიკე რიჟვაძის გამოსახულებით პლაკატი გაშალეს. თორნიკე რიჟვაძე ჭირს გლობოფობია. ბუშტების შიში. ჩვენი პერფორმანსი ეს მშვიდობიანად გაგრძელდება, მანამ სანამ ქართველი ხალხი არ მიიღებს იმ შედეგს, რაც სურს. დაძაბული დღის ბოლოს იმოქმედეს აქტივისტებმა კარავში, რომელიც აჭარის მთავრობის სახლთან უკვე თვეზე მეტია დგას, ღია ტიპის კაფე გახსნეს, სადაც აქციაზე მისულ ადამიანებს ცხელი სასმელებით უფასოდ გაუმასპინძლდებიან. ამ ფორმით ისინი პანდემიის მოტივით შემოღებულ შეზღუდვებსაც გააპროტესტებენ. მოვიმსახურებით აქ აქციის მონაწილეებს ცხელი სასმელებით, ყავა, ჩაი და ასე შემდეგ და ჩვენ ვეწინააღმდეგებით იმ რეგულაციებს, რომელიც პანდემიის დროს მიიღო ჩვენმა ხელისუფლებამ. აჭარის მთავრობის სახლთან უწყვეტი აქცია 31 ოქტომბრის არჩევნების შემდგომ დაიწყო. გაყალბებულ შედეგებს ოპოზიცია და მათი მომხრეები 24 საათიან რეჟიმში აპროტესტებენ და ხელახალი არჩევნების დანიშვნას ითხოვენ. ამის საქმელოდ ოპოზიცია უკვე მესამე დღეა თორნიკე რიჟვაძესთან შეხვედრას ითხოვს, თუმცა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარე ქუჩაში შეკრებილ მოქალაქეებს მარგინალებს უწოდებს და სამსახურში სათადარიგო შესასვლელიდან შედის. სწორედ მის განცხადებას მოყვა აქტივისტების გაღიზიანება და 3 დღის წინ პირველი დაპირისპირება პოლიციასთან. სამდღიანი დაძაბულობის ფონზე პოლიციას უკვე 10 ადამიანი ყავს დაკავებული.